ქუთაისში რამდენიმე სპორტული სკოლისა და დარბაზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ლევან კირკიდაძის სახელობის ფარიკაობის სპორტული სკოლის რეაბილიტაცია მოიცავს როგორც შენობის ფასადის განახლებას, ასევე ინტერიერის მოწესრიგებას. Სამუშაოებს შეპესე ბოუერი აწარმოებს. ფარიკაობის სპორტული სკოლის შეკეთებისთვის 67,774 ლარია გამოყოფილი და ის სექტემბერში უნდა დასრულდეს. Სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს პუშკინის ქუჩაზე მდებარე კრივის დარბაზშიც. შენობაში სრულად შეიცვლება კარფანჯრები, ამორტიზირებული ხის მეტლახისა და კაფელის იატაკები, ჭერი. განახლდება რინგის დარბაზი, გასახდელები, საშხაპეები, ანტრესოლი. კრივის დარბაზის რეაბილიტაციაზე 109,000-ზე მეტი ლარი დაიხარჯება. ტენდერში გამარჯვებულმა შეპესე ბანიმ სამუშაოები ოქტომბერში უნდა დაასრულოს. განახლდა ქალაქში სპორტული დარბაზების სრული რეაბილიტაცია. წლების განმავლობაში ეს პრობლემა აწუხებდა ქალაქს, არ იყო მოწესრიგებული ელემენტარული პირობები. დაახლოებით მილიონ ლარზე მეტს ხარჯავს ქალაქის მთავრობა იმისათვის, რომ დარბაზები იყოს მოწესრიგებული, როგორც ძველი წერტილები, ესევე სპეციალური საფარი მოეწყოს ყველა იმ დარბაზში, რომელიც შესაბამისად არის გათვალისწინებული. როგორც შემსრულებელი კომპანიები ვხვდებიან, სექტემბრისათვის ყველა სპორტული დარბაზი, სპორტული მოედანი მოწესრიგებული იქნება. ვიტყვი იმას, რომ სპორტი და კულტურა ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მთავარი სავიზიტო ბარათია. გავიტანოთ ჩვენი შემოქმედება ექნება თუ სპორტი საზღვარგარეთ. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ქართველი სპორტსმენები საერთოდ ტრადიციულად ყოველთვის განსაკუთრებული შედეგებით გამოირჩეოდნენ. დაწყებული ჯერ კიდევ საბჭოეთის პერიოდიდან გაგრძელებული დღემდე ღვთისმსახურებით ხდება ისე, რომ ქართველი სპორტსმენები ქართველ ხალხს მატყურ შემატყივარს ყოველთვის ახარებდნენ. რაც შეეხება ჩვენს ქალაქს, ხედავთ ჩვენ ახლა რა მდგომარეობაც იყო და პირდაპირ ვთქვათ, დღევანდელი ხელისუფლების ძალიან დიდი ძალისხმევით მოხერხდა და მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები და დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ უკვე სპორტსკოლები, სადაც ფაქტიურად ყველა დარბაზი მოწესრიგდება, ძალიან სერიოზული სტიმული იქნება პირველ რიგში მშობლებისთვის, მიიყვანონ ბავშვები სპორტულ სკოლებში და რა თქმა უნდა პირველ და ამასთანავე რა თქმა უნდა ბავშვებისთვის, რომელსაც ექნებათ ბრწყინვალე საშუალება თავისი ნიჭი, თავისი უნარი გამოავლინონ. მინდა გითხრათ, რომ ქუთაისი გარკვეულ წილად უნდა ვთქვათ ის, რომ ყოველთვის გამოირჩეოდა საქართველოს მასშტაბით ძალიან სერიოზული ძლიერი სპორტსმენების გაზრდით და დღეს შეიძლება ვთქვათ სრული პასუხისგებლობით ისიც, რომ აი ამ დარბაზების მოწესრიგების შემდეგ უკვე ჩვენ შეგვეძლება სერიოზულ როგორც წესწაწყისში იქნა დაანონსებული მიმდინარეობს სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები სპორტსკოლებში. 6 სპორტსკოლაში არის წლის ბოლომდე დაანონსებული სპორტსკოლების მოწესრიგება. 4 დარბაზში უკვე მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები, მათ შორის 15 ფარიკაობის სპორტსკოლაში, კრივის 18 სპორტულ სკოლაში, 19 ძალოსნობის სპორტსკოლაში და ეტაპურად ჩვენ როგორც ვთქვით, გაგრძელდება სპორტსკოლების რეაბილიტაცია და 2021 წელშიც გავაგრძელებთ სხვა სკოლების სრული რეაბილიტაციას.